Maşasız durpasatın mağrurluğu bu çöntüsü avurt ve vitrat kumda gidi vartıralı gilot saut aset asit mizan ixsani biz dresk parada çeket diyot. Da siyamına biz zarmı gidiyen takvat gandeli gadi çemiz mamdönüst umar soğum sakhımcipo üniversitet is profesor teologis metzner bata doktors kabuton Maria Miresashul sirogorsk axam gadi çemiz asit peşi mugaxsenet. Kavkasiyelis kartuelis nacionalur stereotipis modeli rusu literatura şi asetiyah çoğun gandeli saubris tema. Mogisavun. Kabuton Maria. Madlovas mugaxsenet mubdane bisatuis. Da modit davetko tam temaze saubari anu rogurs ცნობილია ეს ნაციონალური სტერეოტიპი, ეს ნაციონალური იდენტობის პრობლემები ერთმანეთთან ძალიან მჭიდროდ არიან დაკავშირებულები და წარმოადგენენ სოციალური კონსტრუქციის თავისებურ სახეს, ხო? მოდით ვისაუბროთ თქვათ ამ საკითხზე, ამ მოტივაციის განსაზღვრულ წყაროზე, ზოგადად მის მიზანზე. მოგახსენებთ. Zogadat stereotipuli azrulneba is trafis rata sheni tavi sakutari tavi sheni gamichno svisgan ani sheni natsionaluri tavisebulebani daupirispiro svisas da umetes shemtkhovashi im eris natsionalur makhasiatebebs da tavisebulebs romelits shentvis aris uarqopiti konnotatsiis matarebeli zogadat qela taoba titkmis იკვებება, ასე ვთქვათ, და მსჯელობს იმ ნაციონალური სტერეოტიპების მიხედვით, რომლებიც მხატვრულ ლიტერატურაში, პუბლიცისტიკაში, კინემატოგრაფში ათეული წლების მანძილზე დამკვიდრდა და ჩამოყალიბდა. ზოგჯერ გაჩნია ხოლმე, რომელებზე არის საუბარი, არა ათეული წლები, არამედ საუკუნეებსაც კი მოიცავს ეს ურთიერთობები. ყველაზე ნუყიერ ნიადაგს ნაციონალური სტერეოტიპების მოდელის დამკვიდრების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მხატვრული ლიტერატურა წარმოადგენს და აი ასეთ შემთხვევაში უნდა გამოვყოთ სიტყვაკაზმული წელობის მნიშვნელობა ნაციონალური სტერეოტიპების დამკვიდრების, ან პირიქით უარყოფის, ან ზოგჯერ პოლემიკაში შესვლასთან დაკავშირებით. თუმცა აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ნაციონალური სტერეოტიპის მოდელი ეს არ არის ერთხელ და სამუდამოდ რაღაცა დამკვიდრებული მოცემულობა, რომელიც არ იცვლება ტრანსფორმაციას არ განიცდის. Ერთით ისტორიული მოვლენების, სოციალური, პოლიტიკური მოვლენების კვალდაკვალ ისიც იცვლება, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც შეიძლება გამოიყოს აი რამდენიმე ესეთი დამკვიდრებული კონსტრუქტი, რომელიც ცხოვრობს ამა თუ იმ ერის მასების შექმნებაში, რომელიმე სხვა ერთად მიმართებით. კალდან მარიამ, თქვენ ახსენეთ თქვათ იგივე ის მოდელი, ასე ვთქვათ, ხომ შეიძლება რომ ასე განმარტოთ. ანუ აი ლიტერატურაში, რუსულ ლიტერატურაში ზოგადად და არ მარტო ლიტერატურაში, ზოგადად კულტურაში, როგორ აისახა და რა გამოხატულება ჰპოვა ქართველმა გმირმა, ასე ვთქვათ, ან როგორი იყო მისი მოდელი რეალურად, რომელმაც შემდგომ უკვე სახეცვლილება განიცადა, მაგრამ თავდაპირველი სახე როგორი თავდაპირველად წარმოჩენილი და წარმოდგენილი. იცით რა არის სოფო, აი თავდაპირველად ხა ამას ჩვენი მეცნიერები, ჩვენი მკვლევრებიც აღიარებენ და პრინციპში რუსულ სამეცნიერო სივრცეში ეს აზრი არის, რომ თავდაპირველი მოდელი კავკასიელისა უკავშირდება ეგრეთ წოდებულ რომანტიკულ მოდელს. ანუ მისი დამკვიდრება არის დაკავშირებული რომანტიზმის ხანასთან, მე-19 საუკუნესთან და უკავშირდება რომანტიკ რუს რომანტიკოსებს. ხედულობაში მაქვს ძერჟავინი, ჟუკოვსკი, მეორე თაობის რომანტიკოსები და უშუალოდ პუშკინი, ლერმონტოვი, ნუ შემდეგ ლევ ტოლსტოი, ხა ლევ ტოლსტოი რომანტიკოსი არ ყოფილა, მაგრამ მანაც გააგრძელა ეს ხაზი. ანუ ასეთ შემთხვევაში აი ამ რომანტიკ კავკასიული კავკასიელის რომანტიკულ მოდელის ეთიკურ საფუძველს წარმოადგენდა მხედრული სიმამაცე, თავისუფლება და პატიოსნება. აი ეს ხო ღირსება, აი ღირსების გრძნობა, აი ეს ასე ვთქვათ, პოსტულატები განსაზღვრავდნენ ამ გმირებს და ნუ ხა სხვადასხვა სიუჟეტის მიხედვით ცხადია ისიც სხვადასხვანაირად ვლინდებოდა, მაგრამ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ აი მეორე მხარის წარმომადგენელი, ანუ სხვა ერის წარმომადგენელი, დაუშვათ მეტწილად რუსი, როდესაც ხდებოდა აი ამ და შეიძლება ყოფილიყო დაუშვათ სიტუაციური ცვლილების მიხედვით ესეთი კეთილშობილი ყაჩაღი,
აბრეკე რაღაც თავისუფალი მონადირე ხედარი რაღაც შემთხვევით გადაგეყრება გზაში, აი მასთან დიალოგში, მასთან ურთიერთობისას ამ მეორე მხარესაც უწევდა რაღაც ფიზიკური და სულიერი ძალების მობილიზაცია, რათა ღირსეული პასუხი გაეცა თვითონ ვინ იყო, საიდან მოხვდა კავკასიაში და შეეძლო თუ არა მას რომ რაღაც თავისი ბედი, მომავალი ბედი დაეკავშირებინა ამ ხიფათებით ახსავსე და თავისუფალ მხარესთან. მოკლედ, აი კავკასია იყო რუსებისთვის ერთგვარი თავისუფლების ტესტი, იმიტომ რომ მე-19 საუკუნის რუსული საზოგადოებისთვის აი რუტინული, ყოველდღიური ყოფისგან გათავისუფლების, აი იქიდან გამოქცევის რაღაც ავანსცენას წარმოადგენდა ერთგვარად კავკასია. შემდგომ როგორ განვითარდა? ვიდრე მაგალითად საბჭოთა პერიოდის წერილობაში ლიტერატურაში როგორ არის ახლა თავში? იცით რა არის, აი ყველაზე გამძლე მოდელი მაინც ეს რომანტიკული მოდელი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ერთ საუკუნეს ხო გაუძლო და მე-20 საუკუნის დასაწყისშიც კი დაუშვათ პასტერნაკისთვის, ბალმონტისთვის, ბუნინისთვის, მათთვისაც ეს რჩება აი ამ მოდელად, ამ რომანტიკული კავკასია თავისუფლების ტესტი. აი ეს ძალიან ოსიპ მანდელშტამისთვისაც აი ეს მომენტი რჩება. თუმცა სოციალიზმის პირობებში სოციალისტური კანონიკის თანახმად განვითარდა შემდგომ ეს მოდელი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ესე იგი შეიქმნა ერთიანი საბჭოთა ძმური ოჯახი და აი ამ ოჯახში კავკასიელის კოლორიტულმა სახემ დაიმკვიდრა თავისი ადგილი, საპატიო ადგილი. ცხადია, ხლა ეს ისტორიული რეალობიდან გამომდინარე იყო, იმიტომ რომ ხა სტალინის ქართული წარმომავლობა, მისი კავკასიური აქცენტი, ქარიზმატულობა, ეს ყველაფერი იქნა გადატანილი კინემატოგრაფშიც, ლიტერატურაშიც. ხლა თქვენ ვერ შეხვდებით აი იმ პერიოდის ნაწარმოებებში დაუშვათ უარყოფით ქართველს, იმიტომ რომ ლამის ანტისაბჭოთა ქმედებად განიხილებოდა ხო? ანუ შეიძლებოდა კავკასიელი ყოფილიყო რაღაც ისეთი ტემპერამენტიანი, ზოგჯერ რაღაცა ფეთქებადი ხასიათი გამოევლინა, მაგრამ მთლიანობაში ეს იყო სამართლიანი, უპირველეს ყოვლისა გონიერი, ღირსეული ადამიანი, ნუ კოლექტივის სული და გული უნდა ყოფილიყო. აუცილებლა დადებითი უნდა ყოფილიყო. რა თქმა უნდა თქვენ აი კიდევ ერთხელ გიმეორებთ რომ გადახედოთ იმ პერიოდის კინემატოგრაფსან ლიტერატურას, თქვენ უარყოფით კავკასიელსაც კი ვერ ნახავთ, ანუ ყოველთვის დადებითი კონოტაციის მატარებელი უნდა ყოფილიყო და ასე გაგრძელდა მე-20 ყრილობამდე. ფაქტიურად ნიკიტა ხრუშოვის მთავრობაში მოსვლამდე. ხრუშოვის შემდეგ რა ხდება? ხრუშოვის მერე მე-20 ყრილობა, აი ევროპულ სამეცნიერო ლიტერატურასაც რო გადახედოთ, პირდაპირ წერია ხრუშოვს ოტტეპელ აი ბრალებში ან დათ ან ზსო წერენ, ანუ დათყობას. ახლა რა თქმა უნდა, გამომდინარე ანტისტალინური კამპანიიდან მოხდა მკვეთრი ცვლილება. თუმცა იცით როგორ ირონიულ რომანტიკული გმირი გახდა ქართველი, არა რაინდი ღირსეული გონიერი, არამედ ამას ჩაენაცვლა ირონიულ რომანტიკული ქართველის გმირი, ეს უკვე პლაჟებისა და რესტორნების გმირი, ესე ვთქვათ. ხაშოს კინემატოგრაფმა, ჩვენმა კინემატოგრაფმაც ხელი შეუწყო აი ესეთი არანიველირებული გმირის დამკვიდრებას, რომელიც არ გაურბის ქეიპს, დროს ტარებას, ხალების საზოგადოებას, რომელიც უშვებს შეცდომებს, ზოგჯერ საკუთარი სიცოცხლის ფასადად შეიძლება დაუჯდეს ეს შეცდომა, მაგრამ მაინც იცით მთლიანობაში რუსული საზოგადოებისთვის ის მისაღები იყო, მაინც რაღაც დადებითი ხო სიმპათიით იყვნენ განწყობილნი ამ გმირისადმი. თუმცა რაღაც მეორე ნაწილისთვის ეს კირკილის და გაკილვის საგანს წარმოადგენდა, მაგრამ აი ამ დროს ჩემი აზრით მოხდა მეორე რამ, აი ჩვენთვის ცუდი ალბათ, მოგეხსენებათ რომ 60-იან 70-იან წლებში ანეკდოტის ჟანრი განვითარდა, ქალაქო ფოლკლორს უწოდებენ და ხა ჟანრული სპეციფიკიდან გამომდინარე ანეკდოტი არასოდეს არ ამკვიდრებს ესეთი დადებით ნაციონალურ სტერიოტიპის მოდელს, არა? აქ გაჩნდა მთელი ესეთი ბლოკები, ასე ვთქვათ, ჩუქჩებზე ანეკდოტები, ნუ ებრაელები თავისთავად, და აი ამავე პერიოდში გაჩნდა რუსული ანეკდოტების უცვლელი პერსონაჟი ქართველი გივი, რომელიც ეს გივი არის
Xan eski, avle biz gam pidoli xan, xilis xan, sitrus sebiz moklet Rusul bazris mukvitri gibi. Teğ tarım xol tanık da tabi, xam kavdan ama ya aramet uskat gibi, animatsi eşi gibi, kinematografi eşi. İyi olan gar ko uluyor. Ara iyi ol, hatkma onda. İtik magram es ay aşkarat ki argam o kavda tuar opit personajet aramet. Rakat set svet svet tobit xde buda xolme ayamış çanır gay. Şemizle mukipat magaliti. Absolut urat arı kudak avşire bulu, arz sujet urat, arz temat urat sakartı ustan ez pilmi. Yok orakası çoğu ule brevi sabahşo pilmi, o xes nastiya. Arana erik avşire sakartı ustan vimi ure, bu bol pirvel savi epizod çiye, pirvel gibi epizodi arışon, tel klasi ben pioner tari gebşi da, yan bav sari ben de, pioner tari gebşi da, pioner tari şen ise var mı giyiz pioner tari gebşi, zarmu gitgeni ya, beridzetski. Который двоечник, который плюется. Еуросами, да, та наци портхеба. А исицки ми, респионер Таригепида. Шен ара. Ну, ха, перицис нацот, и кро опилико Иванево и Петрови Сидорови. Арц арапери ар мохте будем, про меотхеди сапчута кавшири, нахевари туара, Иванево и Петрови Сидорови. Маграм, ай, перица рашуаши. Уарго, пти тамо, кида булебис там, кудрэба, да мэси арапери. Да, их хтебуда, уко, да, не, цвэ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 ц
Daniel Esmen'in tutabı koyduk, ama Daniel Esmen'in şeyleri bu kartulü zanımalı. Ay, mesela, ironik romantikten rakat kalbak utunay bayan gümire. Yoseli yanız, Daniel Esmen'in lan o beri ciyarı koyduk. Daniel Esmen'in Rusya çimi oğazı rejistörü koyduk bizde. Akiden gavimleri gülüs kalp müdür reis, Mosul dedi lan filmde filmde bey. Tu o beri dişem tıkavaşı, şengelde şem tıkavaşı, mainsiz. Bilir şıkta bu dağın filmimizde kadar gibi şeyleri bu dağıştı yukunda gayolu iz konuktura bu ne biliyorum artık. Daniel ilk oğuz çıkma oğazı yok ama. Ben ama katı fatuşoyuz Aleksandre Mitasas. Mastan az film hepsi. Kartuolu bir mayıs tadı bir tek onda siz matarın bu diğer. Skoloyu durmuyor bir oğuz sakıda. Alay sabalı hocam şikabdan Mariam Rodis muhta. Ase opciya uğrat kartuolu bir slanzo atı şey izleba serom tkat. Lanzo ben bir Ayşe Mizle bir de bir dağı sakılı. Eli ise bu atas kras otkumuz da yüksüz. Eli Rodesaz sakavşiro jurnalşı. Դրուշմը նարոտավի էր, ոսակաշիրո ժուրնալի դարարաված ռեսպուբլիկ ուրի արյասա ոգո, անու, իս գադիոդը ծենզուր ասախան, մոգեղ սեն բոտրը սապտակարշիշի ծենզուր ասատ մոտ նիշնոլովանի էր, այլ, Գորբաչովիցկի իրոմ մովի դա, ռոդսաց մաս յումանիտես կորեսպոնդենտի միս գանի հեպ դա ինտերվյուս, դա գիտխա, արիս դու արատք են շետ ծենզուրը, Գորբաչով մովտխա արիս, իձուրը բուլի կորո էտքա, իմի տոմրով խո էգրե իկո դա մի կարդակրնեպիս իտտա ոբիեկտ ուրովիս գրզմովիտան գամոմ դինար եմ եմ այնց ույթ ոտիրով, աստավեղի իղով նիշնոլովան իմ ծերալի ռուսետիստույս, այս նիչի էր իմ ծերալի իղով, թումցա համոտխրովաս մեն անդուլակ վերդավարգավ նիչի թումցա այի տավիսի ագրեսիուլի տոնիտ կաղթա իս սախովոլթավով կանջիս սագնատ, իմ դենատրով մեմ ախսոս ծրելոլթակ ավշիրիս գրիլուբած չատ արդամաշին դա, կարկումա դելիգացիեմ, անրոտուսեց Վալենտի հասպուտին մա միսմա մեգուբամա մոյնդոմ Մաշին կատումը դելիգացիան պրոտեստիս նիշնած դատովա դարբազի դա մատան էրտաց խոտշորիս սիմատլում դա իտկաս մատի ռուսի կոլեգեպիս նացիղմած դատովա դարբազի։ Ուղտուսի տոյն ամդենիման ադամիան տնդիարյան ռոլեպից սելենսիարի մատլոտ մոզրոնի խալխին տերլուբաշի, լիտերատուրաշի, կինեմատոգրաֆշի ռոլեպից Թյթոն ես ագրեսի էր աձաստավիվ թան չանս, ես իկու գասավությարիրու այի կարտվել է ես ու արիսո, զուստիտատասվեր մուգի տանտմագրամա է, սակացոբրիով խեզ է ուշնոտ գամոչրիլի տոտեբի արիան, ռումլեպից դարջոբիլնի արիան, խվելա բազրոբազը ու դացղեբուլի սամխրետի դան, դամթարեբուլի նորիլսկետ դա մուրմանսկետ, ռումլեպից ու խվլեպ են միամիտ, Սացո դա չտիլո խալխս։ Դեսեք են տարոալ է բողխանդուլ է։ Այն էր համթլապողխանդուլ է։ Չեմ թյս արմու ուտգենելի իղո մաշինացքի վիպիքրերով,
Ay rogushele bak şurdes adamiyan ebis şurdes mteli ebis romelit skorob sam teritoriyaze es misi teritoriyaris romlebsas daushat kive saubari aris raze ichit ro simbirshi mtsvane patara vashlebi rato mudis da sakartveloshi aseti kheli rato maris velamis akamde dadis es saubari da kham aso chemtkhovashi tken sheileba tsavzandet kanaris kunzulebze da mtsonot magra imas aritqit rom kartvelebi rato artskhorobt kanaris kunzulebze anu es დაუფარავი ზისხი რომელიც თავდებოდა სადახარ რაინდო ანუ რუსთველის ტარიელს გადაწდა გამოდი ეგ გამოცხადდი შენი მათრახით შენი ვეფხის ტყავით შენი ხმლით და ესე იგი დაარბიე და გარეკე ამ რუსული ბაზრებიდან აი ეს ესე იგი სპეკულანტი ქართველები ცუდას რა თუნდა მტერობა კარგი რა მტრიარია დიდი მადლობა საუბრისათვის ძალიან საინტერესო იყო ისე სწრაფად გავიდა დრო რომ ერთი მოხდი ალბათ ბევრი დარჩასა უბრალოდ მაგრამ მაინც შევეცადეთ რომ რაღაც გარკვეული ძირთა დაქცენდები გავუკეთებინ. უმრავლესად მადლობა. ბეკი შეგახსენებთ რომ გადაცემის სტუმარი გახდა ცოხუმ სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქაბოტონი მარიამ მირესაშვილი.